ოპერატორში მუშაობას იწყებს 19-ის საინფორმაციო სამსახურის არის ახალი 12-ე სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. ჩპს ბურჯში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ გავრცელებულ გუშინდელ განცხადებას ეხმაურებიან, სადაც ნათქვამია, რომ ჩპს ბურჯი ქართული ოცნების პარტიულ ოფისში ძვირადღირებულ სარემონტო სამუშაოებს ასრულებდა, თუმცა ოფიციალურ დოკუმენტებს აყალბებდა. რა კონტრარგუმენტები ერთ კომპანიაში? დეტალებით პირდაპირ ეთერში განცა პაპავაძე. განცა, გამარჯობა. შეპესა ბურჯის ადვოკატები სახელმწიფო აუდიტის სამსახურის განცხადებას გამოეხმაურნენ კომპანიის წარმომადგენლების განცხადებით, როდესაც მათ კონტროლის პალატა მოსთხოვა 1 იანვრიდან 15 ივნისამდე საფინანსო საქმიანობის აღმასრულებელი დოკუმენტების წარდგენა. მათ ეს დოკუმენტები წარადგინეს, თუმცა კონტროლის პალატაში ნათია მოგალაძე მსთხოვა, რომ თითოეული დოკუმენტის გვერდი მათ დაენომრათ. როგორც კომპანიის ადვოკატი ალა კახნიაური ამბობს, სულ წარმოდგენილი იყო 1051 გვერდი, თუმცა დანომრის დროს მან შეამჩნია, რომ იქ იყო 1052 გვერდი და ამის შესახებ მან თავდაპირველად კონტროლის პალატაში განაცხადა, თუმცა ნათია მოგალაძემ ამას ყურადღება არ მიაქცია. კომპანიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს სწორედ ის ზედმეტი დოკუმენტია, რის საფუძველზეც კონტროლის პალატამ შეადგინა სამართალდამრღვევი სოკმი და შეპესა ბურჯის ანგარიშები დააყადაღა. ასევე კომპანიის ადვოკატების განცხადებით ზედმეტ დოკუმენტში მოცემულია, თუ ქართული ოცნების რომელ პარტიულ ოფისში განახორციელა კომპანიამ სარემონტო სამუშაოები, თუმცა მათი განცხადებით იქ ძალიან ბევრი არასაბული მისამართი და არარეალური თანხაა წარმოდგენილი. დღესვე ამ საქმესთან დაკავშირებით ქალაქო სასამართლოში დაახლოებით 1 საათისთვის სასამართლო პროცესი გაიმართება. ქალბატონ ნათია მოგელაძეს ურჩევდი ჯერ თავის უწყებაში გამოძიების ჩატარებას, იმის გარკვევას, თუ როგორ აღმოჩნდა აღნიშნული საბუთი ჩვენს მიერ წარდგენილ საბუთებში და შემდეგ ამ საბუთების პროკურატურისთვის გადაგზავნა. ეხლა რაც შეეხება თავად ამ დოკუმენტის ნამდვილობას, დოკუმენტი მე გადმოგეცით, ამიტომაც შეგიძლიათ ვიზუალურად ნახოთ. მის სიყალბეზე მეტყველებს არამხოლოდ სათაური, არამედ ჩინაარსი. არის მითითებული ესეთი მისამართი: თბილისი გორგასალის 81 ოფისის რემონტი 130,000. დღეს ვე შეგიძლიათ ვიხვიდეთ გორგასალის 81-ში და ნახოთ რა რემონტია, საერთოდ შენობა თუ ღირს ამდენი. ნახოთ რა ხდება იქ. აი ძალიან მინდა რომ მიხვიდე და დააფიქსირებ. საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში ასევე მიმდინარეობს შეპეს ბურჯის 8 მილიონი ლარით დაჯარიმების საკითხი. კონკრეტულად საქმე ეხება კომპანიის მიერ პოლიტიკური პარტიებისთვის ავტოტრანსპორტის მომსახურების გაწევას. როგორც კომპანიაში ამბობენ, ეს მომსახურება ხელშეკრულებით გათვალისწინებული არის და ამის შესახებ თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საქალაქო სასამართლო, უკვე შემდეგ გამოშვებებში მოგიყვებით. დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში საქალაქო სასამართლოდან განცა პაპავაძე საუბრობდა მაშას. ეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა შეპეს ბურჯი 8 მილიონი ლარით გუშინ დააჯარიმა. დააყადაღეს საბანკო ანგარიშები და თქონება მიზეზი პოლიტიკური პარტიებისთვის უკანონო სატრანსპორტო მომსახურების გაწევა. ბურჯში აცხადებენ, რომ მოგელაძის უწყება იტყვება და მეცხრე არც იმ ხელშეკრულებებს აჩვენებენ, რის საფუძველზეც კომპანია ოფიციალურად უწევს კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პარტიებს სატრანსპორტო მომსახურებას. წერილში, რომელიც ანგარიშების დააყადაღების შემდეგ ბურჯმა მიიღო, ასევე წერია, რომ სასამართლომ შეპეს ბურჯი ბიძინა ივანიშვილის კუთვნილ კომპანიად მიიჩნია და მისი გამოყენებით ივანიშვილი უკანონოდ აფინანსებს საკუთარ საარჩევნო კამპანიას. როგორ შეიძლება მანქანის ღირებულება იყოს მომსახურების ღირებულება? კონტროლის პალატამ დათვალა იმ მანქანების ღირებულება, რომელიც ემსახურებოდა პარტიებს, საბალანსო ღირებულება, 54 მანქანის ღირებულება დათვალა და ჩათვალა, რომ აი ეს ბანკანების ღირებულების ჯამი არის პარტიებისათვის გახორციელების შემოწირულობა. პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დაუსაბუთებლობის გამო 17 პირის სამართალდამღვევად ცნო და საქმე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაუგზავნა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურში ამბობენ, რომ პოლიტიკური გაერთიანებებისთვის შეწირული თანხების წარმომავლობის დასაბუთებლობის დასადგენად პირველ ეტაპზე 32 პირი მიიწვია. სამსახურის ინფორმაციით უწყება ვერ ჩაბარდა 5 პირს, დაიკითხა 27 ადამიანი. მონიტორინგის სამსახურის ინფორმაციით გამოკითხვის შედეგად შემოწირულობის კანონიერება 17 პირმა ვერ დაასაბუთა მათ მიმართ შედრა სამართალდამღვევის ოქმი და საქმე განსახილველად თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაეგზავნა. როგორც ჩანს, ამ ქვეყანაში უდანაშაულობის პრეზუმცია უბრალოდ აღარ არსებობს და ყველანი ჩვენ დრო და დრო ვალდებულები ვართ, როგორც ჩანს, გამოცხადდეთ
მოგელვაძეების და სხვათა წინაშე და ვამტკიცოთ ჭყალებში ჩვენი უდანაშაულობა. რას ნიშნავს ვერ დაამტკიცეს? ეს კონტროლის პალატის ამოცანაა, რომ დაამტკიცოს სამართალდამრღვევა. Და თუ ვერ ამტკიცეს, მაშინ ადამიანს სამართალდამრღვევა არ არსებობს. მსოფლიოს ერთგზისა და ევროპის ხუთგზის ჩემპიონი სამბისტი უშანჯი კოზანაშვილი ხელისუფლებას პოლიტიკური ნიშნით დევნაში ადანაშაულებს, როგორც სპორტსმენის განცხადებაში აღნიშნული პოლიტიკური დევნის მიზეზი ფონდ ქართუს მიერ მისთვის ჩარიცხული პრემია ლორი თანხა გახდა. კოზანაშვილი აცხადებს, რომ 19 მაის საქართველოს სახელით კიდევ ერთხელ მოსკოვში იასპარეზა სამბოს ევროპის ჩემპიონატზე და მეხუთედ გახდა ჩემპიონი. ამის შემდეგ დაბრუნდა საქართველოში და დახმარებისთვის პირადად მიმართა ფონდ ქართუს. თხოვნის საფუძველზე ფონდმა 28 მაის საქველმოქმედო პრემიის სახით პირადად დარისე ჩაურიცხა 10000 დოლარის ეკვივალენტი თანხა ლარებში. მასსა და ფონდ ქართუს შორის ქველმოქმედების შესახებ გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე. შედა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით, სოფელ მერეთში მომხდარი არეულობისთვის დაკავებული ნაციონალური მოძრაობის წევრები ბადაზე ადრე გაათავისუფლეს. ლაშა ჭიხლაძეს და ალექსანდრე ოდიშულს გორის რაიონულმა სასამართლომ 10-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა. ანალოგიური სასჯელი ქართული ოცნების ორმა წევრმაც მიიღო. სასამართლოს გადაწყვეტილება ორივე მხარემ გაასაჩივრა, თუმცა თბილისის სააპელაციო სასამართლომ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წევრების საჩივარი დააკმაყოფილა და ლაშა ჭიხლაძე და ალექსანდრე ოდიშული დაკავებიდან ორ დღეში გაათავისუფლეს. მიგაკითხრათ, რომ ორი ადამიანი, რომელიც ხელისუფლების მხრიდან იქნა ადმინისტრაციულ სასჯელზე წარდგენილი და მათაც ანალოგიურად მიესაჯათ 10 დღის სასჯელის ფონდა, ის ადამიანები ორი დღის შემდეგ უკვე ქალაქში ჩადნენ. კოალიცია ქართული ოცნების მხარდამჭერები, რომლებმაც 1 ივლისს მცხეთის არციაში მიიღეს მონაწილეობა პოლიციაში დაიბარეს. ინფორმაციას ამის შესახებ მცხეთა მთიანეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. არციის მონაწილეები, რომ ჟინვალის პოლიციაში დაიბარებს, ამას ქართული ოცნების დუშეთის შტაბის უფროსი დოდო ჩოხელიც ადასტურებს. მისივე განმარტებით, სოფელ ქვეშეთის სკოლის დირექტორი კამილა ხევსურიშვილი კოალიციის მხარდამჭერებს სკოლიდან შვილების დარეცხვით ემუქრება. მცხეთის საინფორმაციო ცენტრთან საუბარში ქვეშეთის სკოლის დირექტორმა არ უარყო, რომ მოსწავლეთა მშობლებს პირადობის მოწმობების აფრენა მოსთხოვა, თუმცა რატომ ამაზე კომენტარი არ გააკეთა. სკოლის დირექტორმა უკომენტარო დატოვა მის მიმართ წაყენებული ბრალდებაც სკოლიდან ოპოზიციის მხარდამჭერთა შვილების შესაძლო გარეცხვის შესახებ. ამ დაბარება იყო თასანაურიდან, იბარებდა უბნის ინსპექტორი და დაშინება ხალხზე. ასვიზავთ, როგორც ქვეშეთის სკოლის დირექტორმა დაუბარა, პოლიციის ძალით ჩაიტანდნენ ამ პირადობებს. ჯაქციდან რომელიც მეორე დღისით პასპორტები ჩამაიტანეს და ჩამოდიდნენ. მინამდე არც მის პასპორტი გახსენები, არც დირექტორს, არც მილიციას დადვის არა. მიმის მერე ხდება ყველაფერი რა. იმპოცხის ჟურნალისტმა ეკატერინე დურგლაძემ ზესტაფონის პროკურატურაში საჩივარი შეიტანა და ერთწოდებულ მედია ჯგუფის წევრების მხრიდან ერთი კვირის განმავლობაში მის მიმართ განხორციელებული ფსიქოლოგიური ტერორისა და ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელისშეშლის ფაქტების გამოძიება მოითხოვა. ამავე საკითხზე გამოძიების დაწყება რეგიონულმა საინფორმაციო ცენტრებმაც მოითხოვეს. მათ საქართველოს მთავარ პროკურატურას მიმართეს გამოძიების დაწყებას ითხოვს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიებს. შევიტანეთ სარჩელი ადგილობრივ პროკურატურაში ადამიანთა ჯგუფზე, რომლებიც ბოლო პერიოდში მუშაობის საშუალებას არ მაძლევენ. დარმიდა მოვლენებს გაუსწრო წინ. ალბათ ეს რამოდენიმე დღეში გამოჩნდება, რამდენად დაცული შეიძლება ვიყო. ამ დღეების მანძილზე ჩვენ ხედავდა პატრული, საპატრულო პოლიცია, ანუ ასე შემდეგ და მათ რეაგირება კონკრეტულ ფაქტებზე ადგილზე არ გაუკეთებიათ და ეხლა ოფიციალურად მიმართეთ ადგილობრივ პროკურატურას და ვნახოთ რა იქნება. ეთერში ახალი 12-ზე წუხოლგვიან ღამით სოციალური ქსელებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ გლდანის ციხეში სპეცრაზმი შეიჭრა, რომლებმაც პატიმრებით სცემეს. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ინციდენტის შედეგად ორი ადამიანი გარდაიცვალა. ციხესთან ღამე პატიმრების ოჯახის წევრებთან ერთად ადამიანის უფლებების დამცველმა ნანა ჭაჭაბაძემაც დაატენა, თუმცა ჭაჭაბაძე ციხის შენობაში არ შეუშვეს. მან ვითარების დარკვევა სახალხო დამცველს სთხოვა. სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლებმა გლდანის საპყრობილეში 1 საათზე მეტი დაჰყვეს. გამოსვლისას მათ ტერიტორია ისე დატოვეს, რომ ოჯახის წევრებისთვის არ მიუწოდებ ეს ინფორმაცია პატიმრების მდგომარეობის შესახებ. ოფიციალური განცხადება სახალხო დამცველის აპარატმა მოგვიანებით გაავრცელა. ისინი შევიდნენ ციხეში, საათზე მეტ ხანს იყვნენ დაახლოებით შიგნით, როცა გამოვიდნენ, მათ არანაირი ინფორმაცია არ მიაწოდეს არც ოჯახის წევრებს, არც ჩვენ, არც ჟურნალისტებს. ისე უეცრად
გაქრნენ ტერიტორიიდან. ჩვენ უკავშირდებოდით, გურიანიუსი ჟურნალისტი უკავშირდებოდა პრეს-ცენტრის ხელმძღვანელს, ომბუდსმენისას, მაგრამ ის არ იძლეოდა ინფორმაციას, იძახოდა რამოდენიმე წუთში თვითონ გავავრცელებ. ჩვენ უხსნიდით მდგომარეობას, რომ ოჯახის წევრები ღელავენ და აქ არის ძალიან სერიოზული მღელვარება, მაგრამ ის ამ ინფორმაციას არ გვაძლევდა. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია პარლამენტში ინიცირებულ კანონპროექტს გამოეხმაურა მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ. კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ის მთავრობაზე საპარლამენტო კონტროლის დასუსტებისკენ გადადგმულ ნაბიჯად შეაფასა. საია მოუწოდა პარლამენტს თავი შეეკავებინა მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების წესთან დაკავშირებით იმგვარი საკანონმდებლო რეგულირების დაწესებისგან, რაც ვერ უზრუნველყოფდა პარლამენტის მიერ საკონტროლო ფუნქციების სათანადო განხორციელებას. თუმცა კანონპროექტი პარლამენტმა გუშინ მეორე და მესამე მოსმენით მიიღო. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ყურადღებას ამახვილებს კანონპროექტის მიღების ტემპებზე და რეგლამენტის მოთხოვნების დარღვევაზე, რამაც მათივე აზრით დაინტერესებულ მხარეებს არ მისცა შესაძლებლობა მიეღოთ მონაწილეობა მის განხილვაში და წარადგინათ მოსაზრებები საკანონმდებლო ორგანოსთვის. ამერიკელი კონგრესმენებისა და ქართველი პოლიტიკოსების შეხვედრა შეერთებული შტატების ელჩის რეზიდენციაში დახურული შეხვედრა თითქმის 2 საათი გრძელდებოდა. როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ დავით ბაქრაძემ შეხვედრის შემდეგ განაცხადა, კონგრესმენებმა კეთილგანწყობა გამოხატეს ქვეყნის მიმართ. ისინი მხარს უჭერენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ნატოში ინტეგრაციის პროცესს. ასევე დაინტერესებულები არიან ქვეყანაში მიმდინარე შიდა რეფორმებით. იყო შეხვედრა როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებთან. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკული მხარდაჭერა, ყველა ის პროგრამა, რომელიც ხორციელდება როგორც თავდაცვის სფეროში, ასევე დემოკრატიის სფეროში, და მთავარია, რომ ჩვენ ამ თანამშრომლობით ქართულმა ხალხმა მიიღოს დიდი სარგებელი. მათი მტკიცე პოზიცია მხარი დაუჭირონ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, უსაფრთხოებას, ჩვენს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას და იმ რეფორმებს და პროცესებს, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში. ისევე როგორც რესპუბლიკელები, ასევე დემოკრატებისაგან შემდგარი დელეგაცია აქტიურად აკვირდება საქართველოს მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს და საარჩევნო პროცესს, მეტყველებს იმაზე, რომ ამერიკა ძალიან არის დაინტერესებული იმით, რომ საქართველოში ჩატარდეს სამართლიანი კონკურენტული არჩევნები. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვრცობთ. არჩევნების დღეს ლიბიაში ტერაქტი მოხდა. უცნობმა პირებმა ვერტფრენი დაცრულეს, რომლითაც არჩევნებისთვის საჭირო ნივთები და დოკუმენტები გადაჰქონდათ. ინციდენტის შედეგად საარჩევნო კომისიის ერთი თანამშრომელი გარდაიცვალა. დაზიანებულმა ვერტფრენმა ავარიული დაშვება განახორციელა. დღეს დახვალ ლიბიელები ეროვნულ კონგრესს ირჩევენ. ქვეყანაში არჩევნები კადაფის რეჟიმის შეცვლის შემდეგ პირველად იმართება. მთელი ქვეყნის მასშტაბით ძალადობის ფაქტები მატულობს. რამდენიმე ქალაქში უცნობი პირები საარჩევნო კომისიის შენობას თავს დაესხნენ და ცეცხლი წაუ ვიდეს. რუმინეთში სამთავრობო კრიზისია. ქვეყნის პრეზიდენტს უფლებამოსილება შეუჩერეს. პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის წევრები ტრაინ ბასესკუს კონსტიტუციის დარღვევაში ადანაშაულებენ. ბრალდებებს პრეზიდენტის გუნდში უარყოფენ და პრემიერ-მინისტრის გადადგომას ითხოვენ. რუმინეთის პარლამენტმა ქვეყნის პრეზიდენტს უფლებამოსილება შეუჩერა. პრეზიდენტ ტრაიან ბასესკუს წინააღმდეგ საიმპიჩმენტო პროცედურის დაწყებას 452 დეპუტატიდან 256-მა მხარი დაუჭირა. დეპუტატები, რომლებმაც პრეზიდენტის იმპიჩმენტს მხარი დაუჭირეს, მიიჩნევენ, რომ რუმინეთში ეროვნული რეფერენდუმი უნდა დაინიშნოს და ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, უჭერენ თუ არა მხარს ტრაიან ბასესკუს პოლიტიკას. საკანონმდებლო ორგანოს გადაწყვეტილებით ბასესკუს 30 დღის განმავლობაში უფლებამოსილება შეუჩერდება. პრეზიდენტის ბეჭდი რეფერენდუმი გადაწყვეტს. ტრაიან ბასესკუ ოპონენტთა ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ იმპიჩმენტის დაწყება რუმინეთის რეპუტაციაზე უარყოფითად აისახება. მინდა დაგარწმუნოთ, რომ როგორც ქვეყნის პრეზიდენტმა სრულად ავიღე პასუხისმგებლობა ეკონომიკის კრიზისის დროს, როდესაც ფინანსური პრობლემები არსებობდა. ეს გადაწყვეტილება ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებას რისკის ქვეშ აყენებს. პრეზიდენტის წინააღმდეგ საიმპიჩმენტო პროცედურის დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე პრემიერ-მინისტრი პლაგიატობაში დაადანაშაულეს. რუმინეთის მეცნიერებათა აკადემიის წევრების განცხადებით, ვიქტორ პონტამ სადოქტორო ნამუშევრების დიდი ნაწილი სხვა ავტორებისგან აიღო. ბოლივიაში ავტომაგისტრალის მშენებლობის მოწინააღმდეგეებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. დაშავებულია რამდენიმე დემონსტრანტი. მომიტინგეების დასაშლელად სამართალდამცველებმა ცრემლსადენი გაზი გამოიყენეს. დემონსტრანტები პრეზიდენტთან შეხვედრას და ის მშენებლობის შეჩერებას ითხოვდნენ. მომიტინგეების განცხადებით, ბუნება სერიოზული საფრთხე ემუქრება, რადგან მაგისტრალი ეროვნულ პარკში შენდება და ამაზონის ჭალები იჩეხება.
Barack Obama Ohio's restaurant she visited უბედური შემთხვევით დასრულდა. Პრეზიდენტის სადილის შემდეგ რესტორნის მეპატრონე მოულოდნელად გარდაიცვალა. 60 წლის ენჰარისი ობამას კვერცხით და ბეკონით დაუმასპინძლა და რამდენიმე საათში შეუძლოდ გახდა. ექიმების განცხადებით ჰარისი ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა. საქართველოს ფესტივალ არდენს ამჯერად სამეგრელო მომასპინძლა. ზუგდიდის ბოტანიკურ ბაღში გამართულ კონცერტში მონაწილეობა ადგილობრივმა ანსამბლებმა მიიღეს. არდენი მაყურებელს წელს მრავალფეროვან პროგრამას სთავაზობს. ფესტივალზე წარმოდგენილი იქნებიან როგორც ხალხური სიმღერის, ინსტრუმენტალური მუსიკის, ქორეოგრაფიის, სეპერსიტყვერებისა და რეწვის ოსტატები საქართველოს ყველა კუთხიდან, ასევე საქართველოში მოღვაწე ეროვნული უმცირესობების სტუმრები კავკასიიდან და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან. ფესტივალი უკვე 19 წელია წარმატებით მიმდინარეობს. მომდევნო კონცერტებს წყალდუბო, ჩოხატაური და ფოთი უმასპინძლებს. შემაჯამებელი 9-დღიანი დასკვნითი ნაწილი ტრადიციულად თბილისში გაიმართება. ჩვენ არა ვართ სამუზეუმო კულტურა და თაროზე შემოსადები ექსპონატი. ეს ყველაფერი ჩვენს ყოფაში ცოცხალი სახით არსებობს და ჩვენ ამის რეალური მემკვიდრეები ახლა ვართ. ქართველი ვარ და ყველა ქართველი სულში და გულში დევს ეს ფოლკლორი და მაყოფილი ვარ ძალიან. ეს იყო ბოლო ინფორმაცია. ახალი ამბები ეთერში 3 საათზე დაბრუნდებით. დაბრუნდებით.